მოგესალმებით, მე გახლავთ გიორგი დარასელია და მინდა აუცილებლად მოვიტყვა ეს ადამიანი, ვინც გასასვლელს აშინახარ, პატიმრები განსაკუთრებით ის ადამიანი, ვინც უცხოეთში ხარ და ვისაც საქართველოს ბედი გაღევლევთ, ან რა ვიცი, ვინც ხართ სნეულებას აშინა, ყველას ბედნიერება და სიხარული მინდა გისურვოთ და დღეს ყავს მამა გიორგი ვაშალომიძე სტუმრად, რომელიც აუცილებლად გვეტყვის აი მომავლის გამოწვევებთან დაკავშირებით ძალიან ბევრ პრობლემა შეგვიქმნის კიდე მომავალში ბოროტი და აი ამას თუ როგორ აი რა პრობლემები იქნება ძირითადად ჩვენ რა უნდა დავძლიოთ, რა შეიცვლება ჩვენში, რისთვის უნდა ვიყოთ მზად და ბევრ კითხვას დავსვა ამასთან დაკავშირებით. მამო, დაგლოცეთ თუ შეიძლება, დიდ მადლობას მოგახსენებთ მოგზაურობისათვის. ერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, დიდი მადლობა მოწვევისთვის, დიდი მადლობა. გაიხარეთ მამო და თუ შეიძლება მამო აი მომავლის გამოწვევები, აი რა იქნება, აი რის წინაშე იდგება ადამიანი, აი სიტყვაზე 2 წელში, 3 წელში და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ რომ რაღაცნაირად უარესობისკენ და იმისკენ მიდის ხო სამყარო. პირველ რიგში უნდა თქვა რისი გამოწვევები, რა გამოწვევები იყო ზოგადად კაცობრიობაში არის დღეს და ახლა რა თქმა უნდა მომავლის წინასწარმეტყველება ზოგადად ყოველად შეუძლებელია, მაგრამ რის წინაშე დგას თქვა დღევანდელი, მოდი ასე ვთქვათ, მსოფლიო დღიდან კაცობრიობის დაცემისა სამყარო შეიძლება ერთი აი დედამიწის ისტორია შეიძლება ერთი სიტყვით გამოვხატოთ რომ ადამიანი ეძებს ბედნიერებას ღვთის გარეშე მაგრამ მას ეს არასდროს არ გამოდის ჩვენ მსოფლიო ისტორიის განმავლობაში ყავს ძალიან ბევრი ასე რომ ვთქვათ ლიდერი ეგრეთ წოდებული რომელიც ადამიანებს პირდებოდა რაღაცას ვთქვათ მე ააგებდა რაღაცა შეიძლება რაღაც გარკვეული პერიოდი წარმატებასაც აღწევდა მაგრამ უღმერთოდ აგებული ყველა იმპერია თუ ყველა იდეა თუ ყველა ფილოსოფია განწირული იყო და არის დაცემისთვის თქვენ გახსოვთ ამის ყველაზე ცხადი დადასტურება ბიბლიაში არის ბაბილონის ისტორია, როდესაც როგორც წერია დაბადების წიგნში ბაბილონის კოშკის მშენებლება გადაწყვიტეს აეშენებინათ კოშკი, რომლის წვეროც ზეცას მიწვდებოდა. თვითონ იდეა თითქოს არ არის ცუდი, მაგრამ რა რითი იყო ეს იდეა განპირობებული? მათ სურდათ რომ ამით გამოეხადათ ის რომ ღმერთი არ ჭირდებოდა და ღვთის გარეშე ისინი გააკეთებდნენ და ააგებდნენ იმას რაც მოესურვებოდა და ამიტომ ღმერთმა მათ აღურია ენები არის სათნოა მათი განზრახვა და ვიცით ჩვენ რომ მათ სხვადასხვა ენებზე დაიწყეს ლაპარაკი ერთმანეთს ვერაფერი გაუგეს და ეს განზრახვაც ჩაიშალა რაც ყველაზე მთავარია აქედან დაწყებული იწყება უკვე სხვადასხვა ენებზე მოლაპარაკე სხვადასხვა ხალხის ისტორია ისინი ერთი მხრივ გაუწყობდნენ ღვთისგან და მეორე მხრივ ერთმანეთისაგან და წარმოქმნეს მერე სხვადასხვა ერები. აი ძალიან საინტერესო ამის შემდგომ სრულიად კიდევ ერთხელ აღნიშნავ სოფლიო არის ცდელობა ამისა რომ ადამიანმა ააგოს ბაბილონი. აი თანამედროვეობა ვახსენეთ ჩვენ. თანამედროვეობაში ჩვენ ძალიან ასე ვთქვათ დომინანტი არის თუ შეიძლება ასე ითქვას ეგრეთ წოდებული ცივილიზაციის განვითარება ტექნოლოგიების გამოყენებით რა მაგალითად თუ ჯერ კიდევ რამდენიმე საუკუნის წინ შეუძლებელი იყო მანძილიდან მანძილამდე გავლა სულ რაღაც 2 საათში ან საათნახევარში დღეს ეს შესაძლებელია თქვა და რა და ასე შემდეგ ადამიანმა შექმნა და ბევრი ბატონ ტელეფონი აგე ჩვენ შეგვიძლია რომ სრულიად თუ კი ადრე ინფორმაციის გავრცელებას რაღაც სამეფოში თუ A-წერტილიდან B-წერტილამდე ჭირდებოდა დღეები, თვეები და ხანწლებიც კი დღეს მოვლენიდან მალევე კი ბატონო ჩვენ ინტერნეტის საშუალებით უკვე აგერ კომპიუტერიც აღარ არის საჭირო ტელეფონის საშუალებით მაშინვე მყისვე შეგვიძლია გავიგოთ ნებისმიერი ინფორმაცია და ასე შემდეგ. ამ ყოველივე ადამიანს დღეს რაც პრობლემა ზოგადად არის ის რომ ადამიანი მიიყვანა გარკვეულწილად იმამდე რომ ის ფიქრობს რომ მას ღმერთი აღარ ჭირდება. მას დაჭირდა მაგალითად გადაადგილება ჩარჯდა თვითმფრინავში წავიდა დაჭირდა რაღაცა ქალაქიდან ქალაქში წასვლა ჩარჯდა თქვათ ავტომობილში და გაემგზავრა და ასე შემდეგ. აი ავიღოთ მაგალითად სამედიცინო სფერო რა მედიცინა ჩვენ ვიცით რომ დღეს ძალიან მაღალ დონეზეა და ძალიან ბევრი ადამიანი თქვათ აი არა მარტო თქვათ ჯანმრთელობისთვის აუცილებლივ საჭირო პროცედურებს იკეთებს არამედ თქვათ იგივე სხეულის გასალამაზებლად და ასე შემდეგ მაგრამ მედიცინა და ვერც ვერაფერი ამ ქვეყანაზე ვერ აკავებს სიკვდილს ანუ რაც არ უნდა ადამიანმა იზრუნოს რომ გაიხანგრძლივოს თავისი ცხოვრება და რაც არ უნდა იზრუნოს ჯანმრთელობის და რა თქმა უნდა ჯანმრთელობის ზრუნვა ცუდი არ არის პირიქით იმიტომ რომ სხეულის ღვთისმოცემულია ჩვენი და სხეულსაც ჭირდება გაფრთხილება
მაგრამ როდესაც ადამიანი მხოლოდ ამაზეა ორიენტირებული, თავის ცხადია სიკვდილი აჩვენებს, რომ ამ ქვეყანაზე ყველაფერს აქვს დასასრული. სიკვდილი აჩვენებს, რომ ყველანაირი მიღწევა ამ ქვეყანას, თუ კი ადამიანი მხოლოდ ამ მიღწევას ეხტობა, იქნება ეს გამოხატული თქვათ სიმდიდრესთან მიმართებაში, დიდებასთან, პატივთან, თანამდებობასთან, ყველაფერი დასრულებადია. ყველაფერი და შეიძლება ეს ყველაფერი ამ ქვეყანაზე ვერ დასრულდეს. აი ასეთი გახსოვთ თქვენ ძველი გამოთქვა არსებობს დიდებიდან სასაცილომდე ერთი ნაბიჯია და ჩვენ ამის მაგალითებს სოფლიო და მათ შორის ჩვენი ქვეყნის ისტორიაში წარსულში თანამედროვეობაში და მომავალში უამრავი იყო არის და იქნება ძალიან აი ფსალმურში ასეთი ბრწყინვალე სიტყვებს ხვდებით კაცი პატივსაშინა იყო და არა გულისხმა ჰყო ბაძვი და იგი პირუტყვთა და უგუნურთა და მიემსგავსა მათ ძალიან ძნელია და ჩვენ ამაზეც უნდა ვისაუბროთ აუცილებლად რომ როდესაც ადამიანი და სხვაში კაცობრიობა რაღაცას აღწევს ძალიან დიდი ქრისტიანული საფუძველია იმისთვის საჭირო რომ ის ამ პარტავნებაში არ ჩავარდეს რომ მან საკუთარ თავს არ მიაწეროს საკუთარი მიღწევა აი ასევე ფსალმუნის წყოს მოვიშველიებთ ასევე წერია რომ შენო ეუბნება ფსალმუნე ასე ვთქვათ დიდ კაცობაში და რაღაცა თავისი წარმატებით გაბურებულ ადამიანს ღმერთი ძილსაშინა ნუგონიოს ანუ ნუგონია რომ ღმერთძინავს ღმერთი თუ კი აყოვნებს იმას რომ შენი ამ პარტავნება არ შემოსროს არა და ამ პარტავანთა შემოსავს ღმერთი ეს არნიშნავს იმას რომ მას ძინავს ის აყოვნებს აი ბრწყინვალე მაგალითია როდესაც იონა აცვენებს ბრძანებს რომ ხესთან დევს სული და თუ კი ხე ნაყოფს არ გამოიღებს სული ხე მოიჭრება სულის მიერ და როდესაც კი ბატონო იონა ოქროპირი შენიშნავს რომ დააკვირდი სულ არ ამბობსო რომ იონა რომ სული ამოქმედებულია სული ჯერ ძევს რაც ნიშნავს იმას რომ ღვთის სამართალი იცდის ეგებ ადამიანმა შეინანოს ეგებ ადამიანმა თავი დაიმდაბლოს ეგებ ადამიანმა მოინანიოს თუ კი ეს ასე იქნება რა თქმა უნდა ის არასოდეს ამოქმედება მაგრამ თუ კი ეს ასე არ იქნება და პირიქით ამ პარტავნებაში წარემატება ასხოთ ადამიანი რა თქმა უნდა სული ამოქმედება თანამედროვეობაში აი ზოგადად აი რაც გამოწვევებია რაც არის ჩვენი ასე ვთქვათ დღევანდელი თემა რა ძირითადად ეს არის სწორედ რომ ადამიანი ну განვითარდა მეცნიერება რაღაცა ანუ ჩვენ რაღაც თეზებს ხვდებით დღეს რომ მეცნიერება აღმოაჩინა მეცნიერება მიაღწია რეალურად უნდა ითქვას ის რომ მეცნიერება ვერაფერს ვერ აღმოაჩენს იმიტომ რომ მეცნიერებამ შეიძლება გამოავლინოს უკვე არსებული ხო თორე თავისთავად რასაც მეცნიერება ხვდება ის ღმერთმა სამყაროს დასაბამიდანვე ჩადო სამყაროში აი ძალიან მარტივი მაგალითი რომ მოვიყვანოთ ნიუტონის კანონი რასაც ეძახიან არა მიზიდულობის ზალა ფიზიკაში ყველა მის ნიუტონმა მიხვდაო და ამიტომ ეძახიან თქვა უწოდებენ უпроსტად ნიუტონის კანონს მაგრამ რეალურად ეს რომ ნიუტონმა მიხვდა ის რაც ღმერთმა თავიდანვე ჩადო სამყაროში და ასეა აბსოლუტურად ყველაფერი ადამიანი ვერაფერს ახალს ვერ გამოიგონებს და ვითუმეტეს ვერ აღმოაჩენს ამიტომ ამით ხაზიასება იმას რომ თუ კი ადამიანი საკუთარი ასე ვთქვათ გადაწყვეტს რომ საკუთარი ნაჭუჭი შექმნას აი რაც დღეს ხდება ვთქვათ ბაბილონიზაცია აი საკუთარი ნაჭუჭი შექმნას და ამ ნაჭუჭი თავი გაიღმერთოს მაგრამ მან უნდა იცოდეს რომ ეს ნაჭუჭი აუცილებლად ადრე თქვიან დაიმსხვრება იცით აი დღეს საუბრობთ სწორედ ამ საკითხზე რეალობა არის ერთი რეალობა არის ის რომ ქრისტე დგას ყოველივე ამ მოვლენის მიღმა. რეალობა არის ის, რომ თუ კი შენ ქრისტეს არ დაუკავშირებ შენ ცხოვრებას, რასაც არ უნდა მიაღწიო სწრაფ განხარვებადია. აი, წარმოიდგინეთ ბატონო გიორგი, რომ აი როგორც ჩვენ ახლა წარვთ ჩვენ აი ხუთი თაობით ადრე ვინ იყო ჩვენ ვიღაც ბაბუის ხო არ ვიცით არც მათი სახელები ვიცით, არც მათი საფლავები ვიცით. ასე იქნება აქედან თუნდაც 100-150 წლის შემდეგ ჩვენ შთამომავლობას არ ჩვენი სახელები ემახსოვრება და არც საფლავები ეწოდინება ვინმეს. ერთადერთი ნუგეში ჩვენი რა არის, როგორც აი მაცხოვარი ამბობს, როგორც ეუბნება მოციქულებს და მოციქულთა სახით ყოველ ქრისტიანს თქვენი სახელები დაწერილია ცათაშინა. მთავარი არის რომ ცათაშინა დაიწეროს ჩვენი სახელები მხოლოდ და მხოლოდ ამ შემთხვევაში აქვს ცხოვრებას აზრი. მხოლოდ და მხოლოდ ამ შემთხვევაში აქვს ჩვენ სიცოცხლეს აზრი, ვინაიდან თუ კი ეს კიდევ ერთხელ აღნიშნავთ იმას, რომ თუ კი ეს ასე არ იქნება, სხვა შემთხვევაში ყველაფერი განხარვებადი. იცით აქ აი ოქრო შუალედია ეს არის ნიშნავს იმას, რომ ადამიანმა არ იზრუნოს თქვა ამ ცხოვრებაში და თუნდაც არის ზრუნოს ოჯახისთვის, არის მუშაობს, ვთქვათ, არის ზრუნოს თუნდაც საზრდოზე და ასე შემდეგ. თავისთავად ცხადია ამას არ ნიშნავს.
და არ იმუშაოს მით უმეტეს პირიქით, რასაც აკეთებს კაცი, იმისი ხათა ღვთისდაში იმის პატიოსთან კეთებაა სწორედ ქრისტიანობა, მაგრამ აუცილებელია ის რომ ადამიანს ახსოვდეს რომ ღმერთი ყველასა და ყველაფერში აი გრიგოლ ღვთისმეტყველი ამბობს ასე სიტყვებს რომ დასაბამი და დასასრული ყოველი შენი საქმისა და სიტყვის ღმერთი უნდა იყოს. ჩვენ აი ხშირად თვით აი ეკლესიაში ანუ ვინც ეკლესიაში დავდივართ იმათაც კი გვაქვს ეს პრობლემა რომ თითქოს ორი ცხოვრება გვაქვს. სხვანი ვართ ტაძარში თქვათ, როდესაც აღსარებაზე მივდივართ მოძღვართან ანუ ზიარებით და სხვანი ვართ ტაძრის გარეთ, თითქოს ღმერთი ტაძრის გარეთ არ იყოს. ადამიანი ცოდვას მაშინ თქვათ ექვემდებარება, როდესაც ივიწყებს რომ მას ღმერთი უყურებს. ღმერთი ჩვენ ყველგან გვიყურებს. ღვთის ყოვლის მხედველი თვალი ყველგან თქვათ იმზირება და ადამიანს თუ კი ეს არ ახსოვს, აი სწორედ მაშინ ის აღასრულებს ცოდვას. აი ისევ იმ თემას რომ დაუბრუნდეთ და თქვათ შევაჯამოთ აი ამ პირველი კითხვის პასუხად არავითარ შემთხვევაში თანამედროვე კაცობრიობა უბრალოდ ესე ვთქვათ ბოროტი დღეს მიმართულია იმისკენ რომ აი ამ ვთქვათ ტექნოლოგიზაციის გამოყენებით ადამიანს დაავიწყოს ღმერთი. ხო, მოწყვიტოს. და მთელი მისი გონება 24 საათის განმავლობაში იყოს აბსოლუტურად მიმართული სხვა და ნებისმიერი ინფორმაციისაკენ გარდა ვთქვათ ჭეშმარიტების. ეს ერთი და მეორე ღირებულებები. აი ხშირად ეკლესიას საყვედურობენ დღესაც რომ თითქოს ეკლესიაში რაღაცა ის ბოდიში ღმერთმა შემიწოს და რაღაც ჩამორჩენილი ეკლესია, იმიტომ რომ ის არ უწყობს ფეხს თანამედროვეობას და ასე შემდეგ. ჩვენ უნდა ვიცოდეთ ერთი რამ, სახარება ყველა დროზე აღმატებულია. მაცხოვარი ბრძანებს სახარებაში რომ ცადა მიწა გადავა და შემი სიტყვები არ გადავა. ეს ნიშნავს რას? ნიშნავს იმას რომ სახარება და სახარებისეული მცნებები მარადიულია. დროზე აღმატებულია, თავად დრომას ექვემდებარება, დროც ქმნილება, ღმერთმა დროც შექმნა, ის აბსტრაქტული ქმნილება, ღვთისქმნილებაა დროც და სივრცითი ქმნილება, სადაც ვთქვათ, ესა თუ ის მოვლენები ხდება და ესა თუ ის ადამიანები თუ არა მარტო ადამიანები ცხოვრობენ. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანს ახსოვდეს და გვახსოვდეს ყველას, რომ ყველაფერი ვთქვათ, ერთი ხალხური ლექსია როგორც კი დავიბადებით სიკვდილის კარიც მზა არის იქეთ მიდის ეს ყველაფერი და ანუ ღირებულებებს საუბრობთ და დავასრულებთ რომ ქრისტიანული ღირებულებები არ იცვლება. მაგალითად აი დღეს მამანი ამბობენ რომ თქვათ რა არის აი ერთი მაგალითი ავიღოთ თავისუფლება და ადამიანები ამბობენ რომ თავისუფლება ეს არის ის რასაც მინდა მას ვაკეთებ. ანუ მაგალითად მე თუ მინდა რომ ვიყო ნარკომანი ვარ ნარკომანი და მაშინ მე თავისუფალი ვარ. რა თქმა უნდა ასე არ არის და პირიქით დამოკიდებული ხარ. ანუ პავლე მოციქული ამბობს რასაც ემორჩილები მისი მონახარ. თუ კი შენ ნარკომანი ხარ თავისუფალი როგორ ხარ? დამოკიდებული ხარ ნარკოტიკზე. თუ კი შენ მოთამაშე ხარ თავისუფალი როგორ ხარ? ეს უბრალოდ არის შესაძლებლობა. ღმერთი შენ გაძლევს თავისუფალი არჩევანის უფლებას. მაგრამ თავისუფლება შედეგია უკვე ამ არჩევანის შედეგად გაკეთებული. აი წინვალე სიტყვა ეს ქართული სიტყვა თავისუფალი. ანუ უფალი იცით რომ ბატონს ნიშნავს. ანუ თავისუფლება რა არის? როდესაც შენ განაგებ შენს თავს. როცა შენ უფლობ შენს თავზე, შენს ნებებზე, შენს ფრისხანებაზე, შენს არასწორქმედებებზე, შენს სიძულვილზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როცა აი მაცხოვარი როცა ბრძანებს სახარებაში რომ შეიცანით ჭეშმარიტება და ჭეშმარიტება გაგათავისუფლეთ თქვენ. ჭეშმარიტად არის ის ადამიანი თავისუფალი, რომელიც ცდილობს რომ ცოდვებისგან განთავისუფლდეს. ცოდვისგან თავისუფლება არის ჭეშმარიტ თავისუფლება. ძალიან დიდი მადლობა მამაო და ანუ აი როგორ უნდა გავითაიხა, როგორ უნდა იცხოვროს ადამიანმა ისე რომ არ მოკვდეს მამაო. იმიტომ რომ სინამდვილეში ხა სიკვდილი ხო არ არსებობს, ხო? იმიტომ რომ გამორიცხეს სიკვდილი თუ არსებობს, მაშინ ჩვენ შემდგომ სიტყვაზე თუ 60-ში ვერ მოხვდებით სადღაც ვიწვალებთ ჯოჯოხეთში თუ რაც იქნება ან 60-ში მოხვდებით და კარგად ვიქნებით, მაშინ როგორ არის ეს, ხო? რა თქმა უნდა სიკვდილი არ არსებობს. აი ჩვენ როგორ უნდა ვიცხოვროთ ისე მამაო, რომ გარდავიცვალოთ და არ მოვკვდეთ და აი თქვენ რო ამბობდით ახლა წეღან აი სულ მაგას ფიქრობ ხოლმე რა გეფიცებთ ყველაფერს რომ 5-7 თაობა მოვაო და ჩვენო აღარ ვემახსოვრებითო როგორც ვიღაცის ბაბუა მაგრამ სიტყვაზე აი ესეთი წინაპარი თუ გვეყოლება აი მაგალითად ახლა იყო გრიგოლ ფერაძის ხსენების დღე ხო აუცილებლად
ემახსოვრება ყველას, ხო? აი ესე საერთაშორისო როგორ გავხდეთ, მამაო, ჩვენ ცხოვრობთ, იმიტომ რომ წმინდანები აი მოგეხსენებათ, ვინც ცხონდა, ან ვინც სიტყვაზე არის ნაცხონები და ჩვენ არ ვიცით, ხო სიტყვაზე. ეს ადამიანები სულ მუდმივად არ გარდაიცვალნენ, სულ აქეთ არიან და პირიქით გარდაცვალების შემდგომაც კიდე გვეხმარებიან. აი თუ შეიძლება მამაო, აი ისე როგორ უნდა გავაკეთოთ, აი რამოდენიმე წესი რაც შეიძლება რომ დავიცვათ ისეთი, რომ ღმერთმა არ მოგვკლას, გარდაგცვალოს რა. აი ხა ვიცი თქვენ რომ სასტუმრო პირებს ყოველთვის გვაქვს შეხება გარდაცვლილებთან თქვა ხან წესის აგების კუთხით, პანაშვილის კუთხით. დღესაც იყო ერთ-ერთი მათგანი და ყოველთვის ვფიქრობ ამას და უყურებდი გარდაცვლილის სახეს პანაშვილი გადავუხადეთ დაგზავნეს და იცით როდესაც უყურებს ადამიანი გარდაცვლილ ადამიანს უსიცოცხლოდ მდებარეს ძალიან ძნელია რომ მან განჭრიტოს მასში რომ ეს ადამიანი არ მოკვდა. და აქ სწორედ ჩვენ გვეხმარება რწმენა. თუ ადამიანს რწმენა სწორედ აი არა ალოგიკურია რწმენა არა აი უყურეთ რა არის რწმენა რა არის რწმენა არის ის როცა შენ გჯერა ისაც არალოგიკურად გეჩვენება რასაც შენი აზროვნება ვერ წვდება თუ შენი აზროვნება რაღაცას წვდება მაშინ ეს რწმენა არ არის ეს ცოდნაა და რეალობა კი ბატონო ეხა მე რო თქვენ ხედავთ საუბრობთ ეს რწმენა არ არის მე თქვენ ხედავთ და მე ვიცი ვინც ბზანდები თქვენც ისიც და ჩვენ საუბრობთ ეს რწმენა არ არის რწმენა სწორედ ეს არის და აი წესსაგების მსახურებაში არის საოცარი სიტყვები სწორედ რომ აი ეუბნება მსახურების სიტყვები მიცვალებულს სად არიან ახლა ის შენი ამხოლბები სად არის შენი როგორ შეგიძლიათ რომ სად არის შენი კი ბატონო ვის გამოც ამ ყველაფერს იდენტიო ხო აი ისინი სად არის შენი სიჭაბუკე სად არის შენი შვენიერება სად არის ის საზრუნავი რომელზეც ჩვენ ზრუნავდი სად არის ის ადამიანები რომლებიც ჩვენთან ერთად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და რას ნიშნავს ეს აი და რეალურად ისე იყურები და აი ეს აპატიეთ მამა ვიტყვი რომ აი ეს წესსაგებისას მიცვალებულს მღვდელი რო უკითხავს აი ეს სიტყვებია ისინიო სად არიან ვის გამოც აშავებდი ვის გამოც ამასაკ ეხლა ხო ხედავ შენ ჩემ წინ გეხარ და შენ მოგეთხოვება ეს ყველაფერიო და აი წარმოგიდგენ ხა აი რამაგარ რაღაცას ამბობს უბრალოდ აი სად არის შენი შური სად არის შენი განკითხვები რომელსაც განეკითხები სად არის ის ზრახვები რომელსაც შენ თქვა ამ სოფელში განიზრახავდი და ყველაფერი და ეხლა შენ აქ ხარ მარტო აი ეს არის აი სწორედ აი ეს და რას ვამბობდი ძალიან ძნელია ამ ყველაფრის მიღმა ეს განჭრიტო მაგრამ აი სწორედ ეს არის ქრისტიანობა მაცხოვრებ ბრძანებს ახარებაში ჩემი მორწმუნე კიდეც რომ მოკვდეს იცოცხლებს ერთადერთი ვერავინ ჩვენ ვერ დაგვირდება უკვდავებას კაცობრიობის ისტორია დღიდან დაცემისა და ცდილობს რომ ბედნიერება შექმნას მაგრამ ეს ბედნიერება რაც უნდა კარგად ეჩვენებოდეს ადამიანს ბოლოს მაინც სიკვდილი მთავრდება და ბოლოს მაინც ყველა ხვდება რომ ამაო როგორც აი სოლომონი ბრძანებს ამაოება და ყოველივე ამაოა ძველ ქართულში სამი სიტყვა იყო სინონიმი სიცოცხლე ცხონება და ცხოვრება გახდათ სინონიმები ანუ ერთი ნიშნულობის მატარებელი სიტყვები და რატომ იმიტომ რომ აი თქვენ სწორად ბრძანეთ რომ შეუძლებელია ადამიანი ღმერთმა აი სიკვდილისთვის ადამიანი ღმერთს არ შეუქმნია მოკვდავობა ჩვენი არაბუნებრივეთვისებაა ჩვენ ღმერთმა მოკვდავნის შექმნა მაგრამ ჩვენი შეცოდებისა გამო დავექვემდებარეთ სიკვდილს დღეს სიკვდილი სწორედ ასე გაყრა არის სულისა და ხორცისა აი ეს რომ ასეა ამას რა ადასტურებს რომ აი ჩვენ რომ მაგალითად ახლა საუბრობთ ვაზროვნებთ ხო მეტყველებთ გვესმის ვხედავთ ეს ყოველივე სულისთვისებაა სული რომელიც სხეულშია სხეულს ასე რომ ვთქვათ მოქმედების იარაღად იყენებს მაგრამ როგორც კი სული სხეულს გაეცლება სხეულს ხა სანამ გაიხსნება მაგალითად ხელებიც აქვს ხო მაგრამ ვეღარ ამოძრავებს ფეხებიც აქვს მაგრამ ვერ დადის ტვინიც აქვს მაგრამ ვეღარ აზრუნებს თვალებიც აქვს მაგრამ ვერ ხედა რატო იმიტომ რომ მას გაეცალა ის რაც მას სიცოცხლის უნარიანობას ანიჭებდა მე გაგახსნებ დაბადების წიგნში ადამიანი როგორ იქნება წერია რომ ღმერთმა შეეზილა თიხისგან ადამიანი კაცი სხეული და შთაბერა მას სული ცოცხალი ანუ რომ არ ამ სული სიცოცხლის ჩაბერვა ეს სხეული სხეულად დარჩებოდა და დღეს გარდაცვალების სწორად ეს ხდება სხეული ეყრება სული ეყრება სხეულს და სხეული იქცევა მიწად ვინანიდან მიწა და სული ვთქვათ მიდის უკვე დაგუსრულებელ სამყუროში ეს არის ისეთი ამას ადამიანი დაიჯერებს თუ არა იწამებს თუ არა ამით რეალობა არ იცვლება შენ რეალობას თვალს გაუსურებ თუ თავს მოიტყუებ ამით რეალობა არ იცვლება
და თავისთავად ცხადია თუ კი თავს მოიტყუებ და რაღაცა სხვა ჰიპოთეზებს დავუწყებ ზებნას, ეს ისევ შენთვის არის ცუდი და ვთქვათ უკუშედეგის მომტანი. იმიტომ რომ რეალობას თვარი არ გაუსწორე. კი ბატონო, ეს არის სწორედ რეალობა. აი თქვენ ვძანეთ, აი როგორ დავამახსოვროთ ჩვენი სახელით და ბატონო გიორგი, ვინც თუნდაც კალენდარში წერია წმინდანები, რომელთაც ჩვენ თაყვანს და პატივს ვიმაგებთ, 4-5 იმდენი არის ვინც სახელების დღეს ეკლესიამაც არის ის მარტო დღე ხო აი რო იხსენიება მამოსახ. რა თქმა უნდა, მაგას რამდენი ადამიანი ეწამა ქრისტეს გამო. მაგრამ ჩვენი ქვეყნის ისტორია ავიღოთ, რაღაც შორს მივდივარ და არა მარტო 100,000 მოწამე ხო, ვისი სახელები ხა ესე სახელდებით ხო არ ვიცით. ამაშია საქმე რომ თავარი მაინც არის ის რომ ხო ეგრე მერთმა დაგვიფაროს და ტირანის სახელით ახსოვს კაცობრიობის ისტორიას, ტირანების სახელით ახსოვს. ანუ კაცობრიობას ვინ ახსოვს და ვინ არა, ეს არ არის მაინც გადამწყვეტ და მნიშვნელოვანი. თავარია ღვთის წინაშე. ღვთის წინაშე მოხდეს ჩვენი მოხსენიება, როგორც აი დავით აღმაშენებელი თავის ცნობილ გალობანის სინანულისაში ამბობს. მანდ როგორ ამბობს თქვით მამა, ის ისე მიყვარს ხოლმე ეგ სიტყვები, როცა ჩემ იმას დაიხურას. გთხოვთ, თუ შეიძლება, იმიტომ რომ აი რა არის, იცით რატო მიყვარს ეგ სიტყვები, რომ რაღაცა დრო მოვა და აი ხა ჩვენ ყველა, აი ყველაზე მაგრად ვინც ვართ, ან ყველაზე ცუდად ვინც ვართ, ხო? ამას ყველაფერს ექნება დასასრული. აი ჩვენ, აი ნებისმიერ ჩვენ რაღაცა ნივთს, აი ტელეფონს მაგალითად, ნებისმიერ რაღაცა სხვა დაიკავებს რა. და დავით აღმაშენებელი ნახე წარმოგიგეთ რას ეუნება ღმერთს? აი როგორ იმას ამბობს ეხა აი აი თანამედროვე ქართულად. ხო, აი თუ შეიძლება მომავალ რომ აი როცაო დრო მოვაო, აი ადამიანს ეხა ჩვენ ხო არავის არ გვაქვს ეგ გაზიარებული და გათავისებული რომ აი ხა ჩემს სახში მაგალითად დრო მოვაო ვიღაც სხვა იცხოვრებს. ჩემს შვილს შეიძლება დრო მოვა და სხვა მიხედო. სიტყვაზე ვამბობ, ხო არ გვაქვს ეს გათავის და ეხა ნახეთ რას ამბობს. აი რამხელა სიბძნედებს უბრალოდ რომ ამისთვის ვიყოთ ჩვენ მზად, იმიტომ რომ ჩვენ ხო არ ვკვდებით თუ გარდავიცვლებით. ხო აი ნახეთ მამა გვეტყვის ეხა აი მამაოს, იმიტომ მიყვარს ხოლმე მამა ხსნის აი რაღაცა ულამაზესად ამ ყველაფერს და თუ შეიძლება მამა რას ამბობს ამ შემთხვევაში რომ გითხრათ? როცა მოვა დრო და ჩემი ლაშქარი სხვა შეუდგება ჩემს კიპტრას სხვა აღიღებს ხელში, ჩემს გვირგვინს სხვა დაიხურავს და მე მოვალ შიშველი შენს წინაშე, მაშინ მომიხსენე მეუფალო. აი ეს არის დავით აღმაშენებელმა ეს სიტყვები თავის დიდების ზენიტში დაწერა. ადამიანთა 90%-ს რომელნიც თქვა დიდებაში არიან, პატივში ეს არ ახსოვთ. ეს არ ახსოვდა, როდესაც ღმერთი ინებებს და იმწროალიდან გადმოაგდებს, მერე ხვდებიან, თქვა, მერე იაზრებენ ამ ყველაფერს. ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს უნდა გვახსოვდეს. ყველას ვიც ეს დაავიწყდა, ყველა მკრახი დაამთავრა. ყველა ვის დაიჯერა რომ მან მიაღწია და საკუთარი თავი გააღმერთა, ყველა დასცა. აი ყველაზე ახსოვდა ეს სიტყვები ამ პარტავანთა შემოსრავს ღმერთი თავმდაბალთა მიანჯებს და საპირისპირო დამისა რა არის ნამდვილი აი ადამიანობა თავმდაბლობა და სიყვარული. ეს ორი რამ არის ერთმანეთისგან განუყოფელი ორი სათნოება. შეუძლებელია სიყვარული თავმდაბლობის გარეშე და თავმდაბლობა სიყვარულის გარეშე. სიყვარული ნიშნავს სახურებას. რაც არ უნდა, აი რა საოცარია ბატონო გიორგი, აი როგორ ეს ადამიანებს ძალიან გვეშლება ხოლმე რომ რაც უფრო მაღალ საფეხურზე ადის, რასაც უფრო მაღალ საფეხურზე აყავს ღმერთს ადამიანი. სულ ერთი აქ საეკლესიო კუთხით იქნება თუ საერო კუთხით. მაღალ საფეხურზე ყოფნა ნიშნავს კიდევ უფრო მეტ პასუხისმგებლობას და კიდევ უფრო მზრუნველობით დამოკიდებულებას შენს დაბლა მდგომის მიმართ. და არაფერი, ის კი არ უნდა გემსახურო შენ, როგორც შენს გონია, შენ უნდა ემსახურო მას და ესაა ქრისტიანობა, ეს გითხრა სულეთ მასწავლებელმა, როცა თქვა, კი ბატონო, ფეხები დაბანდა და რა თქვა, მე თქვენი მოძღვარი ვარ, თქვენმა მოძღვარს მიწოდებ და სწორია და მე თქვენმა მოძღვარმა თქვენ ფეხები დაგვენ, მე კი არ მოვედის რომ ვინმე მომემსახუროს, მე მოვედი თქვენ და სამსახურებლად, ხო, აი პერიფრაზის სახით რო თქვა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს ძალიან ხშირად გვავიწყდება ადამიანებს და აი then გარშემო ხედავთ ამდენ ბოღმას, გაუტანლობას, ზიზღს და ხშირად საუბრობთ ხოლმე რომ განა რამდენი ხანი ცოცხლობა ამ ქვეყანად, განა რად გინდა ეს ცხოვრება თუ კი აი ვინმეს ბოღმაში და ვინმეს ზემოთ ვაყურებაში და ამ პარტავნობაში გაატარებ ამ ცხოვრებას. აი ძალიან ისეთი ყველაფერი ძალიან მარტივია თითქოს ერთი მხრივ რომ რა გიყვარდეს. აი დღეს ერთ-ერთ ადამიანს ვესაუბრებოდი რომ აი თუ კი არ გიყვარს სრო გამეათენო ლოცვებში არ არის არ შეიძლება ღვთისგან ის შენი თქვათ ისა ხო აი რაღაცა ჩვენ უნდა დავძლიოთ აი ეს დღეს აი მათ შორის ჩვენ ქვეყანაში და ყველგან ყველაზე მთავარი პრობლემა რა არის ეს ზიზღია სწორედ ადამიანებს ერთმანეთი ეზიზღებათ გაუცხობ კი ბატონო გაუცხობ და მხოლოდ იმაზე ზრუნავენ აი
სამკუთხედი რა იუჭამო, რა ივსვა, რა შევიმოსო. აი ამ სამკუთხედში ტრიალებენ და უნდათ რომ ამაში მოაგზავნო. მე ხომ კარგად თუ არ ყურეთ, კი, აი ზუსტად ეგ არის. რა თქმა უნდა, ყურეთ, აი მეორე რა არის, რომ ძალიან ბევრი გაჭარი თქვენ კარგად იწყებთ თქვენს გადაცემას ხოლმე, როდესაც მოიკითხავთ შეჭირებაში შინამყოფ. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ადამიანი გაჭირებულია, ბევრს განსაცდელი აქვს, მაგრამ იცით აი ძალიან რთულია, მაგრამ არ უნდა მოხდეს ამის გამო გაბოროტება კაცისა. ხშირად ადამიანი ბოროტდება, რაღაცა განსაცდელი რო აქვს, ვერ უძლებს ამას და ბოროტდება შურით ივსება იმის მიმართ, ვინცაც ღმერთმა შეიძლება მისცე ის, რაც მას არ აქვს. და საბოლოო ჯამში პროტესტი ადის ღმერთამდე, მაგრამ ამას არასოდეს არ მოაქვს ადამიანისთვის ხსნა. პირიქით ანგრევს მას ეს. და ამიტომ იცით აი ქრისტიანობას ორი დეგარი როცა ადამიანი კიდევ ერთხელ ძალიან ძნელია ეს, მაგრამ ეს არის ამ გზის ალტერნატივა არ არსებობს. ერთადერთი გზა ეს არის რომ მიიღოს ადამიანმა ყველაფერი იმის რწმენით, აი რწმენაზე ვსაუბრობ ჩვენ, რომ ღმერთს არასოდეს კაცისთვის ცუდი არ უნდა. აი რაც არ უნდა მე ცუდი შემემთხვეს. მე ამის რწმენა თუ კი მაქვს რომ ღმერთი ჩემთვის ტკივილი არ უნდა. მე შეიძლება მტკივა, მაგრამ ღმერთს ეს არ უნდა. და მე ეს უნდა მივიღო. რა თქმა უნდა, კი ბატონო, აბსოლუტურად თუ კი ღმერთი მაძლევს მე რამე ტკივილს. ამ ტკივილის გადატანასაც მშველის. აი, ცოტა ეს ყოფით შედარება რომ გავაკეთოთ. ჩვენ შეიძლება იმ მომენტში ვერ ხვდებით და ამას, მაგრამ აი ღმერთს უნდა მივენდოთ. აი ბავშვი, მაგალითად აი პატარა ბავშვი, როდესაც ავად ხდება ხოლმე. მართლა ყველა ჯვარი დასწრებს, რა ხო ხდება ხშირ შემთხვევაში. ბავშვი, როდესაც ხდება ავად, ხო? ჩვენ მას ვაძლევთ წამალს. თუ საჭიროა ნემსებსაც უკეთებთ. ბავშვი ტირის, ტკივა მაგრამ ჩვენ ამას იმიტომ ხوار ვაკეთებთ, ან ექიმი ამას იმიტომ ხوار აკეთებს, რომ მისი ტირილი და ტკივილი უხარია. ექიმმა და მშობელმა იცის, რომ ამ ტირის და ტკივის შედეგი მოყვება, მისი განკურნება მოყვება. ასეა. ყველა ტკივილი. ის ბავშვი ამას ვერ ხვდება თავისთავად ცხადი. ის მარტო ხვდება, რომ ტკივა და ტირის. ასეა, განსაცდელი დროს ადამიანი ვერ ხვდება, რატო ხდება ეს მის თავს. მაგრამ თუ კი მიენდობა ყოვლად მოწყალე ღმერთს და ექნება რწმენა იმისა, რომ ღმერთს არასოდეს მისთვის ცუდი არ უნდა და ეს ტკივილი აუცილებლად დასრულდება სიხარულით თუ ღმერთს მიენდობა, მაშინ ის ზარდვილად გადაიდას ყველანაირი განსაცდელი. აუ ზუსტად, მამაო, ძალიან მაგრა ამბობ და აი ზუსტად ეგრე არის, მამაო, რომ აი ის ტკივილები, ყველანაირი ტკივილი, იმიტომ არის მოცემული ჩვენდამი, რომ ღმერთი დავქმოთ. და ჩვენ თუ ამ ყველაფერს გადავიტანთ ღირსეულად, რაც გადასატანი, მაინც ჩვენი გადასატანია რა. აუცილებლად, აი გამორიცხულია. აი ამ გადატანაში შენ უნდა გაიზარდო. აი როცა აი ამ ტკივილის გადატანით, შენ მე სამაგალითო ხდებით, აი სხვა რო გიყურებს და გეუნება, რომ ამბობს, ფიქრობს, რომ აუ ამან ეს გადაიტანა და რამხელა შეწევნა იმისთვის, რომ აუ მეც გადავიტან. და რამხელა ძალა ხარ, ხო? აი სიტყვაზე აი ხე პატიმრები იციან, რომ აი ჭყუამ, რა ვიცი, ჩემი ცხოვრება არ მემეტება მათთვის წარმოიდგინეთ და აი რო ხედავ ხოლმე 10 და 15 წელი რო იჯდა, ვიღაცა შედის, ხო? ისიც რო უყურებს მამაო, რა 1 წელი აქვს, 2 წელი. ის სტიმულია იმისთვის, მამაო, რომ ამან გადაიტანა, მეც გადავიტან. აი, ამიტომ უნდა ვიყო ძლიერად ქრისტეში, მამაო, რა თქმა უნდა. ღმერთით, რომ აი ეს ღმერთის წმენა მაგას აი მამარხუჭებს, იმიტომ უჭერს ბოროტი ამ ქვეყნად, რომ შენ ღმერთით აგმო. შენ ღმერთთან პრეტენზიები გაგიჩნდეს, აი ღმერთს საქმე გაურჩიო, რომ რატო ღმერთო და რაღაც. პირიქით, აი დამიჯერეთ, აი ღმერთთან ერთად შეიძლება, აუ, სხვათა შორის პრობლემა უფრო გაგზდის, თუ ღმერთამდე მიგიყვანს ის პრობლემა. უფრო გაგზდის და უფრო მაგარს გაგხდის და უფრო როგორს გაგხდის, იცი, რაღაცნაირად აი ბრონივით იქნები სხვისათვის რა და სხვასაც ვერ ერევა. მე აი სერაფიმ საროვეს აქვს ძალიან მაგრა ნათქვამი, რომ ცხონდი შენო და შენ სირგლიო 1000 ცხონდები. აი ამ მაგალითით, მამო, თუ შეიძლება, მამო, აი ეს სიძლიერეები რითი შევიცინოთ ჩვენ, რომ აი რაღაცნაირად აი რომ მიყვეთ, იმიტომ რომ ძალიან რთული არის, ადვილი შეიძლება სათქმელად არის. მე ხა აქედან მithქვავს ბევრი რაღაც მართლა სწორად, მაგრამ მე თვითონ ამ პრობლემის წინაშე დამგრეულ ვარ. თუმცა ღმერთის იმედს მქონია და ბოლოს მაინც გამარჯვებული გამოსულა. კი ბატონო, განსაცდელი აი სწორედ ეს არის, რომ აი პირველ რიგში ადამიანმა გაიაზროს რაღაცა რა ხდება მის ცხოვრებაში, რომ რატომ ხდება და კიდევ ერთხელ რა თქმა უნდა ვერ მიხვდა ამაზე ის და ძალიან ბევრი კითხვაა ამ ქვეყნად, რასაც ჩემ პასუხს ვერ გასცემ. და თუ კი შეეცდები რომ პასუხი გასცე, აუცილებლად ჩავარდები უნუგეშობაში. ანუ თუ კი მარტო შენი აზროვნებით, აი რომელი ერთი ავიღოთ, რატომ რა დააშავეს ბავშვებმა,
რომლებიც ზაგი სიტყვაზე იაშვილში წვანან და ზოგს ფეხი არა აქვს და ზოგი უგონოთ არის და რა დააშავა ვიღაცა ვინც თქვა ავარიაში მოყვა და დაიღუპა რა და ასე შემდეგ და რა დააშავა ვიღაც პატიოსთან რო ცხოვრობს და რაღაცა საშინელ განსასწრელის ქვეშ არის და აგერ ვიღაცა ურჯულოდ ცხოვრობს და რაღაცა გარეგნულად ყოველ შემთხვევაში ასე ჩანს რომ ესე იგი ყველაფერი კარგათაა მის ცხოვრებაში და ასე შემდეგ და აი ეს კითხვები როცა ჩდება თუ შენ ამ კითხვებს მხოლოდ შენი აზროვნებით უპასუხებ უეჭველად მიდიხარ იქეთკენ რომ ღმერთი უსამართლოა თუ კი რასაც ხედავ მარტო იმით თუ განჭი ხო შენი ვიწრო აზროვნებით კი ბატონო წმენა სწორედ ეგ არის როდესაც შენ ენდობი იმას წამს რომ ღმერთი ყოვლად სამართლიანია ყოვლად მოწყალეა და ის უსამართლობას არ დაუშვებს და შენ მის აი ამ უზენაესობას ენდობი და კითხვებზე პასუხს არ ეძებ აქ იმიტომ რომ თუ კი კითხვაზე პასუხს ეძებ იქ წმენის ადგილი არ რჩება წმენა სწორედ ეს არის როცა შენ კითხვაზე პასუხს არ ეძებ და ამ პასუხს ანდობ ღმერთს ღმერთო მე ვიცი რომ შენ ყოვლად მოწყალე ხარ და შენი იყოს ეს პასუხი არავინ იცის ვიღაცის ცხოვრებაში განსასწრელი როცა არის და მას შორის რაღაც ტრაგედიებად ხო არავინ იცის ეს მარტო ღმერთმა იცის ჩვენ ვიცით რომ ღმერთი ყოვლად მოწყალეა და როგორც უკვე ვთქვით არასოდეს ღმერთს კაცისთვის ცუდი არ უნდა არასოდეს და შენ თუ ამას ენდობი აუცილებლად ღმერთი შენ დაგანახებს რომ შენ ჭეშმარიტების მხარეს ხარ რომ რომ აი ვაჟებ შაველას და თქვენ სწორედ მაშინ ვარ ბედნიერი როცა ვარ შეწუხებული აი აქ რა შეწუხებაზე ვარ როდესაც შენ გზნობ რომ ღმერთს ენდობი და ბედნიერი ხარ ამით ღმერთს ენდობი და სიხარული გაქვს განსაცდელი გაქვს მაგრამ ღმერთს თუ ენდობი ღმერთს ენდობი და ამით შენ კმაყოფილი ხარ იმიტომ რომ უბრალოდ შენ კი არ იღებ ან თუ კი შენ უბრალოდ აი რა საინტერესო ის არის ფსიქოლოგიური მომენტი რომ თუ კი შენ კითხვაზე პასუხს ეძებ ესე იგი შენს თავს პასუხისგებაში აგდებ რომ ესე იგი აი მე ამ კითხვაზე პასუხი უნდა გავცე და მე და როდესაც შენ ამ პასუხისმგებლობას არის ეს პასუხისმგებლობა ღმერთს ეკუთვნის ღმერთ დაუტევე უფალსა ზრუნვայի შენი და მან გამოგზარდო შენ როგორც სამოში წერია როდესაც შენ ამ ზრუნვას და ამ ზრუნვაში იგულისხმება ყოველი შენი ეჭვი ფიქრი რაღაცა დასვე როცა შენ ამას ღმერთს ანდობ მე მშვიდად ხარ იმიტომ რომ შენთან იმ პასუხისმგებლობას არ ტვირთულობ რომელიც შენ არ გეკუთვნის ვინ რატომ არის ცუდად ამაზე პასუხის გაცემა შენი პრეროგატივა არ არის ეს ღმერთის პრეროგატივაა და როდესაც შენ ამაზე ამ კითხვაზე პასუხს ცდილობ რომ შენ გასცე ესე იგი შენ ღმერთის პრეროგატივაში კი ბატონო ერები მე ვიძიო შური ამბობ შენ შური არ იძიო შენ გიყვარს და უფალეავს მე ვიძიო შური შურის მაძიებელი ამ შემთხვევაში შურის მაძიებლობაში იგულისხმება ის რომ სამართლად მიგებაში ადამიანის ბოროტების წილ თუ კი ის რა თქმა უნდა არ შეინარებს თავის მიერ ჩადენილ ცოდვას ამიტომ რწმენას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა კიდევ ერთხელ ვამბობ რა თქმა უნდა წმენა არ ნიშნავს რაღაცა მუცლით მეზღაპრეობას და რაღაცა ღრუბლებში ფრენას და რაღაცა ხიბლის მდგომარეობას აი ამის გამიჯნავი და თუ შეიძლება აუცილებლად გამოიშველი ბევრი ცდება მამაო იცით რა არის შეიძლება ბევრს მიმღებლობა ხონდეს ის ხონდეს ეს ხონდეს მაგრამ იმ რწმენაში არ იყოს სათანადო და შეიძლება გარდაიცვალოს ადამიანი და ღმერთმა გითხრას რომ მე შენ არ გიცნობ და სხვაგან აბნევ თქმა უნდა აი ზუსტად აი ეს ძალიან კარგი სახარებისეული პასაჟი გაიხსენა თქვენ როცა მაცხვარი ეუბნება რომ განა ყველა გადარჩება და შევა სასופველში ვინც ამბობს უფალო ანუ მარტო იმის თქვა რომ მე ღმერთი მწამს და რაღაც თუნდაც რა ვიცი საათში 7-ჯერ ახსენო ღვთისახელი ეს ადამიანს ვერ გადაარჩენს თუ მას არ აქვს შინაგანი გულშემოსვლება თუ მას აი ეკლესიურობა რას ნიშნავს ჩვენ ღვთებიან ადამიანები წლები დადენ ეკლესიაში და არ იცვლებიან არადა ეკლესია სწორედ სვალებადობას ნიშნავს სვალებადობას უკეთესობისკენ სინანული ბერძნულად მეტანოია ნიშნავს გონების სრულებას მეტანიას ასაც უძახით აი ეს არის გონები ანუ მეტანია მარტო ის კი არ არის რომ შენ ესე იგი მუხლი მოიფყრა თავი დადო და აიღო და თუ კი ამას შინაგანი გონების სვალებადობა სინანული არ ახლავს ის ვარჯიში გამოვა და არა ვთქვათ ესა ხო აი ეს შენ ამ სხეულებრივ მოდრეკილობას უნდა აღასრულებდე გულშემოს ესა მთავარი ამას ეს უნდა განსაზღვრავდეს შენს მეტანოიას ვთქვათ და თუ კიდე ისე როგორც მარხვა მაგალითად თუ კი მარხვა ჩვენ გამოვაცლით იმას რომ ვიფიქროთ რისთვის მარხულობ და მარტო საკვებზე ვიფიქრებთ
მაშინ ეს დიეტა გამოვა და არა მარხვა. რა თქმა უნდა, საკვებისგან თავის შეკავება ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს უნდა ემსახურებოდეს ადამიანის სულიერ განწმენდას. სხვა შემთხვევაში კიდევ ერთხელ ეს მაშინ სხეულებრივი დიეტაა და თქვა სხვა არაფერი. ანუ ქრისტიანობაში სწორედ ეგრე არის, აი ბატონო, თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ შინაგანი ყოველთვის განსაზღვრავს გარეგანს. შინა აი ადამიანი როგორც წინასწარ მეტყველს ეუბნება ღმერთი, რომ ადამიანი ჭვრეტს ადამიანის სახეს, ხოლო ღმერთი ჭვრეტს ადამიანის გულს. აი ჩვენ საუბრობდით როგორ უნდა გავმიჯნოთ აი ეს ხიბლის მდგომარეობა თქვა და ცოცხალი რწმენა ერთმანეთისაგან. რა თქმა უნდა, ხიბლის საფუ ძალიან მარტივია, შესაძლოა ამას პასუხი რო ვთქვა. ხიბლის საფუძველი არის ამპარტავნება. ამპარტავნებაა ხიბლის საფუძველი. ანუ როდესაც ადამიანს გონია, რომ ის განსაკუთრებულია და მის გარშემო რაც ხდება, განსაკუთრებული მოვლენები ხდება და ამ განსაკუთრებულობას თვითონ განსაკუთრებით ერგება და ეს არის სწორედ ხიბლის მდგომარეობა რეალურად და როდესაც ადამიანი თავმდაბალია, თავისთავად ცხადია ის ყველაფერს ღმერთს მიაწერს. აი მე ერთი მაგალითი მინდა მოვიყვანო. გახსოვთ თქვენ სახარებაში ხშირად აი სასწაულის აღსრულება როცა ხდება მაცხოვრის მიერ. მაცხოვარი ეკითხება ვთქვათ ავადყოფს რომ შენ გწამს რომ მე ამის გაკეთება შემიძლია. ის ეუბნება მწამს უფალო. მაშინ მაცხოვარი მიუგებ შენი რწმენისაებრ მოგეგო შენ. რატო რა მაცხოვარს იმის რწმენის გარეშე არ შეუძლია სასწაული აღასრულოს? რა თქმა უნდა შეუძლია, მაგრამ სწორედ ეს არის რომ შენი თანამონაწილე ღმერთი არ ძალმომრეობს არავის. ღმერთი არ გაცხოვნებს თუ შენ არ გინდა ცხოვნება. და ეს თანამონაწილეობა ადამიანისას, აი თქვენ იცით აი ქრისტიანული სწავლება, გამოხსნილია კაცობრივი ბუნება, მაგრამ პიროვნების გამოხსნა, თვითონ პიროვნებამ უნდა დაადასტუროს საკუთარი ღვაწლით, ხო? სამწუხაროდ ქრისტეს მას შემდეგ რაც ქრისტეს სასופველი გახსნა, ძალიან ბევრი ადამიანი ისევ ჯოჯოხეთში მიდის, რატო? იმიტომ რომ მათ საკუთარი არჩევანი არ წარმართეს ამ გამოხსნელო, როგორც ქორწილი შეიძლება ადამიანმა დაგპატიჟოს, მაგრამ კი დაპატიჟა, მაგრამ მე იქ წავალ თუ არა, ამას მე გადავწყვეტ, ხო? თუ არ მინდა არ წავალ, თუ მინდა წავალ. ზუსტად ასეა. ჩვენ ყველანი დაპატიჟებული ვართ სასופველში, მაგრამ იქ შევალ თუ არა, ამას ჩვენი მოღვაწეობა და ჩვენი საქმეები გადაწყვეტს, თქვა. და არა ის მარტო რომ აი კიდევ ერთხელ აი რაც თქვით და რაც თქვენ კარგი პასაჟი დაასახელეთ სახარებიდან, რომ მარტო ის თქვა რომ უფალო ამა ეს ვერუშვილის ადამიანს აი ვიცით აი ყოველდღიურად ჩვენ გვიწევს რაღაცა რა არის საკუთარ თავთან მუდმივი ბრძოლა. აი ეს არის ქრისტიანობა, აი მე ბოროტი ისეთი რომ რაც უფრო მეტად ბრძოლობ საკუთარ თავთან, უფრო და უფრო მეტად გაღიზიანებს, უფრო და უფრო მეტ დაბრკოლებას გიხსნის. ერთ-ერთ ადამიანთან მქონდა საუბარი და აი მე ვუნებოდა რომ ამოი ტაძარში მოსვლასო რომ გადავწყვეტო, მაშინ ხდება ყველაფერი რაღაცა საშინელება, მაშინ რაღაცა, მაშინ არ დამეძნებაო მაგალითად შაბათ-ღამე, მაშინ დამირეკავს ვიღაცა, მაშინ მოვა ჩემთან სტუმარი. ნახო და აიო მე ვუთხარი აბა ერთი მოინდომე და სადმე ღმერთმა დაიფაროს და რაღაცა ცუდ სიტუაციაში წადი, მაშინ შეგეწყობა პირიქით ხელი, ხო? ანუ ეს არის ეს ბრძოლა ასაჩინოებს იმას, რომ ესაა ერთადერთი გზა ჭეშმარიტებისა და გადარჩენისა. ძალიან დიდი მადლობა მამაო, ხოთეშოვის მამაო, რა არის ისეთ ხა ჩვენ რაც უნდა ჩავეჭიდოთ ხა მაგას ვამბობ რომ ხვალაც მექნება მსგავსი თემა ის გარდაცვლილებზე და აი რომ უნდა ჩვენ რაღაცებს უნდა შეველიოთ ამ ქვეყნად, აი ამის გამო ხდება ამდენი კონფლიქტი მამაო, ის თანამდებობა მაგიტომ შეიძლება თქვენ ფეხი დაგიდოთ, იქ იმის გამო შეიძლება იქ მიწა გავყიდო, იქ ის აი ეს მატერიალურის გამო ხდება იქ დაძმას არ ელაპარაკება ასე შემდეგ იქ ვიღაცას აჭერინებს ამის გამო ეს ყველაფერი არის უბრალოდ ყოფითი, დროებითი და შინაგანი ჩვენი აპარტავნული მამაო, რომელიც გონია რომ სულ გაგრძელდება და არ გაგრძელდება, მოვადრო და აუცილებლად ამ ყველაფერს. აი ეს მოგვეკითხება, როგორც მამაო თქვა, წეღა სად არიანო ისინი, ვის გამოც ამას აშავებდი. ხო ხედავ, იმის კანამდე მოყვნენო და იმის იქით აღარ მოვიდნენ და აქ ეხა შენ გეხარო და გამეციო, პას წარმოიდგინეთ, აი ჩვენ რა გველის, მე აი ამ ყველაფერზე პასუხისგება გველის და მამაო რა რთული არის ცხოვრება. ერთ წუთში მამაო ყველაფერი გაუფასურდება. ის რის გამო თქვენ შეიძლება შეგიძლოთ იმას კარგავ, ამას კარგავ, ხო? ეს ყველაფერი ერთ წამში ოხრად დარჩება, მამაო. აი თუ შეიძლება მამაო, როგორ მოვერიოთ იცით რას მამაო? აი ამ ყველაფერს რო ვიცით და ხვალ მაინც იგივეს რო ვისახთ. აი როგორ უნდა დავიწყოთ ნენელა რაღაცის დათმობა, მამაო, თუნდაც ეხა აი მარხვა რო არის, მარხვა კაის არის, ხო, საბაბი იმისა რომ რაღაცა დათმობა და ის ვისწავლთ. ეხა მამაო, როგორ ეხა თქვენ რო ამბობთ თუ შინაგანში რაც არისო, გარეგანათაც აი გადმოდისო, ხო, კოკასა შინაგანაცად გასო, ხო? ეხა
მორწმუნე ვარ, ბევრლოცვეს კითხულობ რაღაცა და უცბად რაღაც საქმეზე რომ მიდგება, არავის არც არ დაუთმობ და იქითკენ კიდე ბევრს დაუშავებ, ხო? აი ამ შემთხვევაში მამო, ეს უკვე ჩვენი მორწმუნეობა აქ უკვე არაფერ შუაში აღარ არის, თუ გინდა 5 წიგნი წაიკითხე და მართლა 200,000 მეტანია გააკეთე. აი ამ შემთხვევაში მამო, როგორ უნდა გავითაი, ხშირად ხდება ხოლმე, აი მართლა მადლიანთ რომ წაიკითხავ რაღაცას, გამოდიხარ და უფასურდება მამო, შენთვის ყოფითი რა. მცდე ღირებულებები იცვლება თქვენ იმიტომ უმეტესობა მამო ნაზიარები ხალხზე გვაქვს ლაპარაკი სიტყვას ნაზიარები ის და მოდის აი ჯვარი უკიდია მანქანაში მარხვაზეც აი რაღაცა და შეიძლება გადმოვიდეს და ყელი გამოგჭრას იმიტომ რომ რაღაცა სვეტაფორზე არ დაუთმე რაღაც აი თუ შეიძლება კი ბატონო ან ეხა ეს ხო წარმოიდგინე ამიტომ ეს ყველაფერი გარეგნულია ხა ესე იგი ჯვარი ჩვენი სათაყვანებელი სიწმედეა, მაგრამ მხოლოდ ჯვარი თუ კიდია და შინაგანად სიბილწით არის ადამიანის სავსე თავის თვალსხადია, მაგრამ ჯვარი ჩამოგიდება ადამიანს ვერ უშველის ხო ვერანაირი აი კიდევ აი რა არის ყველაზე მთავარი ისევ იმ საკითხს ვადგებით, რომ აი ადამიანი დაფიქრდეს, აი ყურთ ეშმაკის რომ დამასლობს განსაკუთრებით აი თანამედროვეობის ჭრილში საუბრობ ჩვენ რომ ადამიანი არ აფიქროს, ანუ ფიქრის დრო არ უნდა ქონდეს ადამიანს. ისეა წყობილი თქვა ყოველდღიურობა ჩვენი თქვა რა მოვლენას მოსდევს ფაქტი ერთი ინფორმაცია მიიღე და ჯერ არ გაგიაზრებია და მეორე მოდის მეორე არ და ასე და ბოლოს საღამო როცა დგება და ხამე მიდიხარ სახში ერთი სული გაგოდის და იძინებს თქვა და ასე ანუ ფიქრის დრო და რატომ ფიქრი შობს ანალიზს აი ჩვენი პატრიარქი ხშირად გვეუბნებოდა ხოლმე რომ ანალიტიკური აზროვნება არის ძალიან მნიშვნელოვანი ანალიტიკური აზროვნება არის რომ როდესაც რაღაცა ხდება ეს ფაქტი ესე პირდაპირ არ მიიღო და ამაზე თქვათ აი არა აგო მთელი შენი ემოციური ფონი და არ დაფიქრთი გაანალიზე და ეს თქვათ ფაბულა უნდა მოერგოს ყველა ჩვენს მოქმედებას აბსოლუტურად აი თქვენ რას თქვით სწორედ ეს არის თუ კი ადამიანი დაფიქრდება აი მე ქრისტიანი ვარ მაგრამ როგორ ვარ ქრისტიანი თუ კი ვიღაცას ვატყუებ მე ქრისტიანი ვარ მაგრამ როგორ ვარ ქრისტიანი თუ კი ვინმე მეზიზღება თუ კი ვინმე შემიძლია რაღაცნაირად შემომთხვიო ბოროტი რაღაც ფეხი დაუდო და ასე როგორ ანუ ეს როგორ თანხმდება ერთმანეთთან აი ამაზე თუ კი დაფიქრდებით რომ ქრისტიანობა რა არის ეს ხო არ არის მარტო ის რომ ტაძარში მივიდე და სანთელი დავანთო და თუნდაც ახსარებავ თქვა ეს მნიშვნელოვანია მაგრამ შინაგანი გულშემოსრულობა ქრისტიანობა გულშემოსრულობა რა თქმა უნდა დამდაბლებული ღმერთთან არ შურაცხოს ხო ღმერთთან ეს არის თავში წაწერავი კი ბატონო ამას ითხოვს ღმერთი შენგან ის ახსრება და ზიარება შენ იმიტომ გჭირდება რომ გული განიწმინდო თუ გული შენი არ განიწმინდება ის ზიარება შეიძლება აი ჩვენ ხო ვკითხულობ ზიარებას საჯელად იმიტომ კი არა რომ ზიარება საჯელის იუდას ეგრე არის კი ბატონო იმიტომ რომ ჩვენ არ მივიღეთ ეს ისე როგორც და მოგვიღო კი ბატონო ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი ის როგორც ამაში რა ეხმარება ადამიანს სინანული არის ძალიან მნიშვნელოვანი აი სინანული და თავმდაბლობა არის ერთმანეთსგან განუყოფელი აი რა არის სინანული როცა აი პირველი მე ვხვდები რომ მე ეს ჩავიდინე აღიარებაა პირველ რიგში აქედან იწყება მე ვაღიარებ ეს ჩავიდინე ოღონდ მამო საქციელის არა შენი უსუსურების რომ ამის გამკეთებელი და დამნაშავე ხარ შენ ხო მაგას ეს არის ყველაზე მაგარი ხო და არა ის რომ გადავაბრალო სხვას დღეს უყურეთ რა ხდება უმთავრესად ხშირად აი თუნდაც პიროვნულ ასპექტში თუნდაც აი მასშტაბურ ასპექტში რომ ყველაფერს ერთმანეთს აბრალებს ან ჩუჭისგელო კი არა რაღაცა ხო მე რომ ეს რო ხალი გამიგზავნე მაგრამ აი ზუსტად მაგ ერთ წრეზე ბრუნავს კაცობრიობა რომ ადამმა როგორც უთხრევაზე არა და ქრისტიანობა არის საპირისპირო რომ აი ფრემას რო ამ მართვაში როცა ვკითხულობ ეს მომანიჭი მე უფალო განცდა თვისდა სოდვათ და არა განკითხვაც მისა ჩემის და ხო ეს არის სინა და უყურეთ თუ კი შენ ნანო ან თუ კი შენ თავს განსჯი მაშინ შენ თავმდაბალი ხარ მაშინ შენ უკვე გიყვარს უყურეთ ძალიან ძნელი არა ეს და ბევრჯერ მოსულა ადამიანები და მამო მე ეს ვიცი რომ ასეა მაგრამ რა ვქნა აი ხა აგერ ვიღაცამ რაღაც ახალი მანქანა იყიდა და შურს ვსკდები შურით მე აუქდა მამო მე კი ქრისტიანი ვარ მაგრამ ვიღაცა თქვათ აი გაგეცა აგერ რაღაც პატარა დამიშავა და მე მინდა რომ სამაგერო გადაუცხადო და რაღაცა მივლანძღო და კი ქრისტიანი ვარ მაგრამ აგერ ტაძარში ვიღაცა ჩემ ადგილას დადგა თქვა ჩემ ადამიანს მისი ადგილი აქვს ტაძარში მას და რას ქვია ეს გაბედა და შემიძლია შვაწირვიზოს ვლანძღო ან თქვათ წირვაჟზე ესეთი სათუებით სახე მქონდეს და გავიდე გარეთ და ვიღაცა რაღაც არ მომეწონოს და ვიღაცა განვიკითხო რა უქნა ანუ უყურეთ
რა ვქნა ამას ეგების ასეთ პასუხი რომ საკუთარ თავზე უნდა იმუშაო ამას სხვა ალტერნატივა არ აქვს და თუ კი ჩვენ არ ვიწყებთ საკუთარი თავი და არ მუშაობთ საკუთარ თავზე ეს ყველაფერი თავის არაფერი არ მოგვარდება ანუ ზოგს გონია რომ რაღაცა ღმერთი დაუშვებს ზემოდან წყალობის რა ვიცი წყალობას ყოველთვის უშვებს ღმერთი ჩვენზე მაგრამ რამდენად თუ მიიღო აი ზუსტად ვამბობ ღმერთი არ ძალმომრეობს არავისზე თუნდაც კეთილის კუთხით თუ კი შენ არ გინდა ღმერთთან ყოფნა ღმერთი შენ ვერ გაიძლებს მასთან თუ კი შენ არ გინდა ის რომ აი მართებულად იარო ეს ბატონო ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ მაგრამ ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ იწყება საიდან რომ უბრალოდ დაფიქრდე აი ერთ რამეზე დაფიქრდე ახლა ვიცი რომ ცოტა დრო გრჩება და აი ვიტყვი ამას აი რაც არ უნდა მდგომარეობაში იყო განსაცდელში ხარ დიდებაში ხარ პატივში ხარ გაჭირვებაში ხარ სიმდიდრეში ხარ უბრალოდ აი შენი გონება რაღაცნაირად გამოყავი ამ ყველაფერსგან და კითხე შენს თავს რომ აი რისთვის ვარ მე ამ ქვეყნად აი რატომ მომავლინა ღმერთმა აი რისთვის მომავლინა თქვა ღმერთმა ხო მაშინ როცა ფუნქციის გარეშე ერთი ხეზე ერთი ფოთოლი არ შეუქმნია ღმერთს მე რომელიც ხატალი და მსგავსი ვარ ღვთისა რა არის ჩემი ფუნქცია ყველას ინდივიდუალური აქვს მაგრამ ამავდროულად აქვს ყველას საერთო ფუნქცია რომ ვიყოთ ქრისტიანები ქრისტიანად ყოფნა ნიშნავს კიდევ ერთხელ საიდანაც დავიწყდი იქიდან და იყო მოყვარული კაცთა და იყო მსახური მათ თავმდაბალი იყო უბრალო იყო რა თქმა უნდა ეს იერარქიას არ გამორიცხავს თავისთავად არავინ არ ეფიქროს თავისთავად ცხადია იერარქია საჭიროა თუ საჭიროა სიმკაცრეც საჭიროა თქვა შენს დამი დაქვემდებარებულისადმი ხა ეკლესიების მაგალითია მაგრამ უნდა იყოს შენ თავთან მარტო პირველ რიგში ერთ-ერთი ხო არა ბატონო შეიძლება მკაცრი შენს სიმკაცრე უხეშობაში არ უნდა გადავიდეს თორე ეხლა აგერ 7 მსოფლიო საეკლესიო კრება სიმკაცრის მაგალითია როცა დგებოდათ რომ კაცად იცავდნენ მამები ჭეშმარიტებას ეს სხვა რაღაცა არის ხო თავარი რეგიონებით ადამიანთან ურთიერთობაში მამა შენი ქმედების საფუძველი არ უნდა იყოს სიძულული და აპარტავება რომ აი მე შენ აი სულ ბევრჯერ გვითქვამს და აი ერთხელაც გავიმეორებ მე რო თქვენთან სულ 100%-იანი მართალი ვიყო და ჩემი სიმართლე თქვენ გითხრათ როგორც და ის ზემოდან ყურებით რომ აი მე მართალი ვარ და მე აი ეს უკვე მეორე ხარის ხო ღმერთის წინაშე ის სიმართლე ფერფლდება მე იმიტომ რომ ღმერთის წინაშე მთავარი ადამიანი აი თქვენ წარმოიდგინეთ სულ მოყავს მაგალითი სამარიტელი ქალისა და მაცხოვრისა მაცხოვარს რო ერქვა სამარიტელი ქალის რო შემრუშო შემეძაო შე რამდენიმე ქმარ გამონაცვლელო სიმართლეს ეთყოდა მაგრამ ის ქალი გაიქცეოდა იქ ხო ანუ მაცხოვრი თავისი უაღრესი კაცმოყვარეობით ჩადის ამ ქალის ცნობიერებამდე და ამოყავს ის თავის სიმაღლემდე განაღმთობს მას ისე რომ სამარიტელი ქალი პირველი მქადაგებელი შეიქმნება სამარიაში ასე რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და საბოლოო ჯამში ერთს ვიტყვი რომ აი თავარი არის ისო ვიყოთ ქრისტიანები და გვახსოვდეს რისთვის ცხოვრობთ გვახსოვდეს რა არის ჩვენი ცხოვრება რომ რა თქმა უნდა გულმოდგინეთ ვემსახუროთ იმას რაზეც ღმერთმა დაგვადგინა მოხოთ ვემსახუროთ ვიყოთ მსახურები და არა მსახურების მოყვარულნი თქვა. ხო. უმეტესობა სამწუხაროდ არეული გვაქვს და ყველას გვინდა რომ გვემსახურონ და იქით მსახურობა არ გვინდა და რაღაცა ყველას გონია რომ ამ შემთხვევაში რომ აი ისა რა ქვია თვითონ უნდა ემსახურონ და ეგრე არ არის და ყველაზე დიდი ადამიანისთვისება როცა სხვის გამო ცხოვრობს და სხვას ემსახურება. ზუსტად ვიცი რომ ამის დამნახველი არ იქნება არავინ, იმიტომ რომ იმდენად ზეციური საქციელია რომ ამ ქვეყნიური ადამიანი ამას ვერ დაგინახავთ. გამორიცხული ელემენტარული აი ჩვენი პატრიარქის მაგალითი რო ავიღოთ, აი გადაყოლილია ჩვენს ჩვენს გამო ყველაფერი გადადო, მაგრამ ჩვენ სათანადოდ მაინც ვერ დავაფასეთ. განა არ გვიყვარს. უბრალოდ ფასი იმდენად ზეციურია, რომ ჩვენ აი ეს აქაური ადამიანები ეს ხალხი ვერ დავაფასებთ, იმიტომ რომ ამას ზეცა აფასებს და მადლობა ღმერთს აი აუცილებლად არის ხოლმე დაუნახავება იქნება, მაგრამ ზეცა ამ ყველაფერს დაგვიფასებს, იცოდეთ თქვენ რომ აი გული არ დაგწყდეთ. პირიქით რასაც ვერ დაგიფასებენ, თქვენ თუ ამას დაიტევთ და დაითმეთ, ხო? აუცილებლად ზეცა დაგიფასებთ და ზეცაზე მაგრამ ვერავინ ვერ დაგიფასებს ამ ქვეყნად, თუ რომ თელმა სამყარომ დაგიფასოს, ხო, ერთი ზეცის დაფასება გერჩინო და აი ეს ყოველთვის ღმერთი ბატონო ბორიჩ ღმერთი აი ზეცა ღმერთი შანიკის ცხოვრებაში როდესაც წერია რომ მოვა დრო ვარსკენს ეუბნება როცა მე და შენ გამგჯის ყოლად მიუკერძოებელი ღმერთი და მის წინაშე მე და შენ სწორ სიტყვას ვეტყვით მოვა ამის დრო ყველა მიცოდეს რომ ბოლო სიტყვას ღმერთი ამბობს ჩვენ ცხოვრებაში და ზოგადად ცხოვრებაში
ძალიან დიდი მადლობა, მამო, ძალიან დიდი მადლობა. მე მგონი თელ სამყაროს ყველაზე მაგარი სტუმრები მე მყავს ხოლმე, იმიტომ რომ ესენი არიან მღვდლები და აი ესეთი მაგალითებით, აი როგორც მამო მოიყვანა, ეხლა მამაოს განათლება არის ჩემთვის, რა ვიცი, საუკეთესო ადამიანები ჯერ სემინარიაში და აკადემიაში იმდენი რამ აქვს მამაოს გაკეთებული და მთლიანად იქაურობას გუნდს, რომ მადლობა ამისათვის, მამო, მადლობა თქვენ ყველა იმ ადამიანს, მამო, ვინც ესე რაღაცნაირად გულით შრომობთ იმისათვის, რომ აი მომავალი აღზარდოთ ისეთი, რომ არ გაუჭირდეთ ამ ძიმე ყოფაში ყოფა და მადლობა დიდი თქვენ და პატიმრს განსაკუთრებით კიდევ ერთხელ მთელი გულით და სულით მოგიგითხავთ, ბედნიერებას გისურვებ და აი იმ ტკივილის გადატანას გისურვებ, თავარია რომ არ ჩაყვეთ აფიქრებს და იმას გადაიტანთ, ყველაფერი ჩაივლის. მამა გიორგი ვაშალომიძე გახდა ჩვენ სტუმარი, რომელიც სიონის აკათედრო ტაძარში მსახურობს. მე გახდით გიორგი დარასელია და ხვალ საღამოს დაგიბრუნდებით 8:30-ისათვის მამა გიორგი ჩაჩავასთან ერთად. კარგად ზანდებოდე დროები და ყველა ის ადამიანი, ვინც განსასწრელში ხართ, ყველას ბედნიერება და სიხარულით და გისურვებთ და დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ იმ ადამიანებს, ვინც განიცდით. აი ხა აი ამას წინათაც მოსული იყავით იქ დიდი ან პატარიანად, რომ განიცდით იმას, რომ აი სახელმწიფოს და საქართველოს ბედს დიდ მადლობას მოგახსენებთ ყველას, ვისაც გენანებად საქართველოს უცხომტომელებისათვის და ბედნიერებას გისურვებთ ყველას. აი ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენთაგანს, იმიტომ რომ ხანახან ადამიანი ვარდება იმაში, რომ მარტო მე მტკივა საქართველოს მარტო იმას და ღმერთი რო გამოუჩენს, ხო იცი ველახთქმაში რო არის. აი შენ არის კიდე 7000 მყავსო რა. აი ეგეთი რაღაცა, აი თქვენ ის 7000 ხარ და მადლობა, გვიყვარდეს ერთმანეთი, რაც თავარია და ჩვენ საქართველოს. კარგად ზანდებოდეთ დროებით.